Пешумში 10-მდე ხემოჭრეს ფაქტის ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა ტურისტებმა მოგვაწოდეს. მათი თქმით, კურორტის ტერიტორიაზე წიწოვანი, ამასთან ჯანსაღი ხეები ყოველდღიურად იჭრება. ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკას გადაადგილდება, რითაც მოჭრილი ხეების ტრანსპორტირება ხდება. შედეგად დისკომფორტი უჩნებათ ადგილობრივებს და დამსვენებლებს. ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებელი ირწმუნება, რომ ხეების გაჩეხვა კურორტის ტერიტორიაზე არ ხდება. ვესიკ ბაუჩაძის ინფორმაციით, მრავალწლოვანი ნარგავები ნებართვის საფუძველზე მოჭრეს. ხულოს ატყევსა აგენტოში კი განაცხადეს, რომ ხეები, რომლებიც მოქალაქეებმა მოჭრეს, დაზიანებული იყო. Ага, то есть, не знаю, там уходили. Мне кажется, это максимально по-моему.